როგორ დავასტიმულიროთ ბედნიერების ჰორმონები? ოქსიტოცინი არის დაკავშირების ჰორმონი. გამოიყოფა, როდესაც თავს ადამიანებთან დაკავშირებულად ვგრძნობთ. ოქსიტოცინის სტიმულირებისთვის მოეფერე შენს ძაღლს ან კატას. ჩაეხუტე ვინმეს. მოუმზადე საყვარელ ადამიანს კერძი. ჩაჭიდეთ ხელი ხელს. ენდორფინი არის ტვინის ბუნებრივი ტკივილგამაყუჩებელი. ამცირებს სტრესს და ზრდის სიამოვნებას. ენდორფინის სტიმულირებისთვის გააკეთე რამდენიმე ვარჯიში. დაწვი ცხიმები. მიირთვი შავი შოკოლადი. უყურე კომედიას. სეროტონინი არის განწყობის სტაბილიზატორი, რომელიც აუმჯობესებს ბედნიერების შეგრძნებას. სეროტონინის სტიმულირებისთვის მიიღე დილის მზის აბაზანა, გადი სასეირნოდ, იმედიტირე, გააკეთე კარდიო. დოპამინი არის კარგი განწყობის ნეიროტრანსმიტერი, რომელიც მართავს შენი ტვინის დაჯილდოვების სისტემას. დოპამინის სტიმულირებისთვის მოусმინე მუსიკას, მიირთვი ტკბილი დესერტი, კარგად გამოიძინე, შეასრულე პატარა დავალება.